მოგესალმებით მეგობრებო, ვაგრძელებთ game development-ის ვიდეოების გაკეთებას და დღეს გავაგრძელებთ ჩვენს მიმდინარე პროექტზე Angry Bird-ის რეპლიკაზე მუშაობას და დღეს უნდა დავლანჩოთ, ასე ვთქვათ, უნდა გავუშვათ ჩვენი ჩიტი, როცა გამოვწელავთ მას. სანამ უშუალოდ ვიდეოზე გადავალთ, თხოვნა იქნება, რომ დაალაიქოთ ეს ვიდეო, გამოიწეროთ არხი და გააქტიუროთ ზარის ხილაკი. ეხლა კი დავიწყოთ, უცებ გაგახსენებთ, სად გავჩერდით, შეგვიძლია უკვე ხელი მოუკიდოთ ჩვენ ჩიტს, ფერს იცვლის, როცა ხელს ვკიდებთ, თუმცა როცა გამოვწელავთ და რომ უნდა გავუშვათ, არაფერი ხდება, ხო? ეს უნდა გამოვასწოროთ დღეს და უკვე ამ ვიდეოს ბოლოს ჩვენ ჩიტს უნდა შეეძლოს, ასე ვთქვათ, თავის გასროლა. ამისათვის ჯერ თეორიულად აგიხსნით, რა უნდა გავაკეთოთ კოდში, იმისათვის რომ ბრმად არ უწეროთ და გააზრებული გქონდეს, რას ვაკეთებთ. ეხლა, იმისათვის რომ ეს მექანიკა შესრულდეს, რამდენიმე დეტალი და მაჩვენებელი გვჭირდება. პირველი რაც დაგჭირდება არის ჩვენი ჩიტის საწყისი პოზიცია. ანუ სად არის ჩვენი ჩიტი, სანამ ხელს მოუკიდებთ და გამოვწელავთ, ასე ვთქვათ, საჭირო დისტანციაზე, სად იმყოფება. მაგალითად, ავიღოთ ჩვენი ჩიტი, თქვენ რა თქმა უნდა არ გააკეთოთ ეს, უბრალოდ გაჩვენებთ და გავანულოთ ეს პოზიციები X-ზე და Y-ზე. როგორც იცით, მხოლოდ X-ი და Y-ი გვაინტერესებს, იმიტომ რომ ორ დესივცეში ვართ და დავუშვათ, აქედან ვიწყებთ თამაშს და აქ იმყოფება ჩვენი ჩიტი. X და Y არის 0 ორივე. ეს იქნება ჩვენი starting point-ი, პოზიცია, საიდანაც დავიწყებთ. მეორე მაჩვენებელი, რაც დაგჭირდება, იქნება პოზიცია, სადაც იმყოფება უკვე გამოწელვის შემდეგ, ანუ დააპდეიტებული პოზიცია, ასე ვთქვათ. მაგალითად, ეს ჩიტი ჩვენ ავიღეთ, ხელი მოვკიდეთ და წამოვიღეთ -2 პოზიციაზე X-ზე. ეს -2 იქნება დააპდეიტებული პოზიცია, ხო? იმ მომენტში current position. ეხლა, იმისათვის, რომ ეს ჩიტი გავისროლოთ, გვჭირდება კიდევ ერთი მაჩვენებელი, დისტანცია ამ ორ პოზიციას შორის, starting პოზიციასა და დააპდეიტებულ პოზიციას შორის. და რა იქნება ეხლა დისტანცია? ჩვეულებრივად გამოვაკლებთ ამ starting points ამ ჩვენ current points, ანუ დააპდეიტებულ პოზიციას. მაგალითად, თუ იყო ჩვენი ჩიტი 0-ზე და ამის შემდეგ როცა გამოვწელთ, დავაყენეთ -2-ზე, გამოდის, რომ 0-ს ვაკლებთ 0-ს -2. და ეს გამოვა 2. იმიტომ რომ 2 მინუსი მოგცემს პლუს, ელემენტარული მათემატიკა და 2 გამოვა ჩვენი დისტანცია. შემდეგ შეგვიძლია ავიღოთ ეს დისტანცია, ანუ 2 იუნიტი და გავამრავლოთ რაღაც სიჩქარეზე, რომელსაც მივანიჭებთ ამ ჩვენ ჩიტს და ჩიტიც გაისვრის თავის თავს, ანუ მაუსით გავისვრით ამ შემთხვევაში ჩიტს. ძალიან კაი, მოკლედ დავაბრუნოთ ეხლა ჩვენი ჩიტი სადმე, მაგალითად აქ. მნიშვნელობა არ აქვს, მოკლედ პირობითად აქ იდგეს ამ შემთხვევაში და გადავიდეთ ჩვენ სკრიპტში, გავხსნათ ჩვენი პლეიერის სკრიპტი და დავიწყოთ მასზე მუშაობა. როგორც გითხარით, ის მაჩვენებლები starting point-ის, current point-ის უნდა აღვნიშნოთ აქ variable სახით და მათი variable ტიპი უნდა იყოს vector 2, იმიტომ რომ X და Y პოზიციები გვაინტერესებს მათი. ამიტომ დავწეროთ vector 2 და დავარქვათ პირველ start pose, ეს იქნება starting point-ი, start position-ი, ასე ვთქვათ. მეორე რაც დაგჭირდება, იქნება current position, რომელიც იქნება უკვე დააპდეიტებული პოინტი, სადაც უკვე გამოწელვის შემდეგ ვიმყოფებით და ასევე დაგჭირდება direction-ი, ესეც vector 2 იქნება და დაგჭირდება ერთი float-ი, რომელსაც public-ს გავაკეთებ, ეს იქნება სიჩქარისთვის და დავარქვათ ამას, მოდი force speed-ი. პირობითად. ძალიან კაი, ყველაფერი მზადაა, ჩვენი variables-ი და მოდი ეხლა გადავიდეთ უშუალოდ კოდის პროცესზე. პირველ რიგში რაც დაგჭირდება, ისაა, რომ start-ში მოვიდეთ და ამ ყველაფრის შემდეგ აღვნიშნოთ starting პოზიცია. Start position-ი იქნება ჩვენი rigid body-ის პოზიცია, ანუ ჩვენი პლეიერის პოზიცია. რა თქმა უნდა, აქ შეგვეძლო დაგვეწერა transform წერტილი პოზიცია, თუმცა ეს არ იმუშავებდა
უпростოდ იმუშავებდა, მაგრამ transform წერტილი პოზიცია არის vector 3 და მე კიდე მინდა რომ z ღერძი საერთოდ დავაიგნოროთ, იმიტომ რომ არ გვჭირდება, ამიტომ გამოვიყენეთ rigid body წერტილი პოზიციას. ესეც ანალოგიურია, უბრალოდ დააესაინებს ამ start პოზიციაში ჩვენი cheat-ის იმჟამინდელ პოზიციას. ანუ თამაშს როცა დავიწყებთ, სად იმყოფება ჩვენი cheat-ი. აკი start-ში ვაკეთებთ. კარგი, start-ში მეტი არაფერი არ გვესაქმება. ეხლა ჩამოვდივართ on mouse up-ზე, იმიტომ რომ აქ ხდება დალანჩვა რეალურად, როცა mouse ხელს გავუშვებთ, მაშინ უნდა გავისროლოთ. ამის შემდეგ აქ როცა colors უცვლით, დავიწყებთ მუშაობას. პირველი რაც უნდა გავაკეთოთ არის current პოზიცია ავსახოთ. იგივენაირად, აქაც დავწერთ რომ current position-ი იქნება rigid body-ს წერტილი პოზიცია. მაგრამ ამ შემთხვევაში უკვე დააპდეიტებული პოზიცია იქნება, ხო? იმიტომ რომ სადღაც სხვაგან ვიმყოფებით უკვე ეს ფუნქცია როცა სრულდება. უკვე გამოწელილი ყავს, ასე ვთქვათ, cheat-ი სადღაცას. ამის შემდეგ უნდა დავთვალოთ ჩვენი direction-ი და როგორც გითხარით, direction-ი რომ გავიგოთ, starting პოზიციას უნდა გამოვაკლოთ ეს მეორე პოზიცია დააპდეიტებული. და დავწეროთ ახლა direction უდრის start pose გამოკლებული ჩვენი current position, current pose. და იმისათვის რომ თავიდან ავირიდოთ ერორები და რა კი მინუსები და პლუსებთან გვაქვს საქმე, შეგვიძლია დავწეროთ direction წერტილი normalize. ოღონდ არ აგერიოთ normalize დაწერეთ და არა normalized, იმიტომ რომ ის სხვა რაღაცას აკეთებს და იმის გამოყენებაც დაგჭირდება და მე აგიხსნით რას აკეთებს. მოკლედ, ჩვენი direction-იც მზადაა და როგორც გითხარით, იმისათვის რომ გავისროლოთ, ეს direction-ი შეგვიძლია გავამრავლოთ რაიმე სიჩქარეზე, ანუ for speed-ზე. და ამისთვის შეგვიძლია გამოვიყენოთ მეთოდი rb-add force-ი, რომლის პარამეტრებში შეგვიძლია ჩავწეროთ ჩვენი direction-ი გამრავლებული for speed-ზე. წერტილ მძიმე და შეგვიძლია დავასეივოთ. გადავიდეთ unit-ში და თითქოს აი ყველაფერი გავაკეთეთ, თუმცა ერთი დეტალი გამოგჩა, სპეციალურად გამოვტოვე, იმისათვის რომ გამეხსენებინა რაღაცეები და მენახებინა. მაგალითად, პირველ რიგში ავიღოთ ჩვენი პლეიერი და რაღაც სიჩქარე მივანიჭოთ, მაგალითად 500. ავთოთ ახლა და ვნახოთ რა ხდება. აი ჩვენი პლეიერი გამოუშვით, თუმცა აი ვერ ვისვრი მაინც. ეს იმიტომ ხდება, რომ თავიდან წინა ვიდეოებში თუ გახსოვთ, ჩვენი პლეიერის ეს body type-ი დაინამიკის მაგივრად კოდიდან შევცვალეთ კინემატიკზე. როცა თამაში იწყება. ეს იმისთვის გავაკეთეთ, გაგახსენებთ, რომ როცა თამაში იწყება, ჩვენი cheat-ი არ ჩამოვარდნილიყო, იმიტომ რომ გრავიტაცია და რაღაც ფიზიკური ელემენტები გააჩნია ამ rigid body-ს. თუმცა როცა გავისვრით, ჩვენ გვინდა რომ ჩვენი ეს body type-ი ისევ დავაბრუნოთ საწყის პოზიციაზე, ანუ ეს კინემატიკი აღარ უნდა იყოს. და ისევ უნდა ქონდეს ფიზიკური ელემენტები. ამისათვის აი ამ კოდს დავაკოპირებ ახლა. წამოვიღებ აქ და აი აქ direction-ის მერე ჩავწერ rb-is kinematics და true-ს შევცვლი false-ით. ანუ კინემატიკური აღარ იქნება და უკვე ისევ დაუბრუნდება ორიგინალურ მაჩვენებლებს და შეიძლება ფიზიკური ელემენტების ქონა. მოკლედ, შევინახოთ ეს სკრიპტი. Ctrl-S-ით ან Command-S-ით თუ მაგზე იმყოფებით და დავლანჩოთ ახლა ჩვენი cheat-ი. ნახოთ ყველაფერი მუშაობს თუ არა. აი შეგვიძლია გამოუშვათ და გავისროლოთ. რა თქმა უნდა, ეს 500 საკმარისი შეიძლება არ არის, ამაზე ვერ ვიმუშავებთ, ხო მართლა თუ გაინტერესებთ ეს 500 საიდან მოვიტანე, მაინც და მაინც დავტესტე უბრალოდ სხვადასხვა მაჩვენებლები play testing-ის დროს და ნახე რომ საკმაოდ დიდი მონაცემია საჭირო იმისთვის რომ დავლანჩოთ ჩვენი cheat-ი. მოკლედ, ასეა თუ ისე, იმედია ყველაფერი გაიგეთ, თუ რამე კითხვა გაქვთ, შეგიძლიათ კომენტარებში დაწეროთ, დავეცდები გიპასუხოთ. ამ ვიდეოზე და ამ პროექტზე მუშაობას, რა თქმა უნდა, შემდეგ ვიდეოში გავაგრძელებთ. იქამდე კითხვა უნდა იქნება, რომ დაალაიქოთ ეს ვიდეო, გამოიწეროთ არხი და გააქტიუროთ ზარის ღილაკი. მადლობა და დროებით.